მოდით ვნახოთ დღევანდელი დღის პროგნოზი. დღეს შევდივართ ლომის კარიბჭეში და ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული გზავნილი. და აი პირველი, ეს გახლავთ აღიარების ენერგია. ეს არის სცენაზე გამოსვლა, ყურადღებას იპყრობ, გაფასებენ, ახალი რაღაცა წარმატებული ეტაპი მოდის და თითქოს უკვე მიაღწიე შედეგს იმისა, რაზეც მუშაობდი. ახალზე გადასვლა იწყება. შემდგომი არკანი და მეორე არკანი, ლომის კარიბჭეში ლომის არკანი, სიძლიერის არკანი ამოდის, სადაც ლომია გამოსახული, ეს არის შეხვედრა შენ შინაგან ლომთან. ამ დღეებში ეს არკანი გეუბნება, შეგიძლია უზარმაზარი ნახტომი გააკეთო. შენში იღვიძებს ძალა, რომელიც რეალობას ცვლის. და შემდეგი არკანი ვნახოთ, აბა რა ამოგვივა კიდევ. რა რჩევა ამოგვივა ტაროსგან? იეროფანტი. ეს არის არკანი, რომელიც გვეუბნება, ყველაფერი იწყება სულიერებიდან, სულიდან. ანუ ამ დღეებში ძალიან მნიშვნელოვანი და კარგია სულიერ პრაქტიკებზე განწყობა. მედიტაცია, ლოცვა, ნეიროგრაფიკა, აფირმაციები ეს არის ტექნიკები, რომლებიც ახლა განსაკუთრებით ძლიერი ახალი ენერგიებისთვის ადგილი გამოანთავისუფლეთ, რომ შემოვიდეს თქვენთან სიყვარული, აი შედეგი, რაც მოვიდა ეხა, ეს არის თასების რაინდი, თქვენი შინაგანი მუშაობის შედეგი შეიძლება იყოს ახალი სიყვარული, პარტნიორთან შეხვედრა, ან თქვენს პარტნიორთან, რომელთანაც გქონდათ რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია, მასთან განახლება თქვენი ამბის. ეს შეიძლება იყოს საჩუქარი ან ბედნიერი შემოbrunება. ეს არკანი გვპირდება რომანტიკას და ეს შეიძლება იყოს ასევე ინსპირაცია, ანუ შეხვედრა, რომელიც იქნება, როგორც ეს იქნება ინსპირაცია თქვენი შემდგომი ახალი მიზნებისა და ნაბიჯებისკენ. ანუ აი ეხლა უკვე რაღაცაში გამოვლინდით, აი ამ პერიოდში ელოდეთ, რომ ეს მოხდება თქვენი დიდი გამოვლინება, რომ გავაკეთოთ ვთქვათ რეზუმირება იმის, რაც ამოგვივიდა. ყველაფერი მიგვითითებს, რომ დღეს არის უნიკალური შანსი შეცვალო შენი ცხოვრება და მოდი ეს შანსი გავაძლიეროთ ნეიროგრაფიკის, კონკრეტულად იკიგაის ალგორითმის ხატვით. იკიგაი ეს არის იაპონური ცხოვრებისეული ფილოსოფია, სადაც ნახეთ როგორი ახსნილია ოთხი მთავარი კომპონენტია, რა გიყვარს, რაში ხარ ძლიერი, რა სჭირდება შენგან სამყაროს და რისთვის შეგიძლია რომ მიიღო ანაზღაურება. აი ეს ოთხი მომენტი თუ არის გაერთიანებული და ჰარმონიაშია ერთმანეთთან, ამ შემთხვევაში ადამიანი აღწევს ბედნიერებას. აქვე შემოგთავაზებთ დღის აფირმაციას. ვარ ჰარმონიის, სიყვარულის და სიუხვის ნაკადში. ჩემი გული ღიაა და ჩემი გზა ნათელი. ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ, მეგობრებო, და ასევე ლომის კარიბჭის კარგად გამოღებას.